გაატარეთ ცხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. ინტერნეტ საიტ WikiLeaks-ის სკანდალთან და სენსაციასთან ასოცირება აღარავის უკვირს, მაგრამ ინფორმაცია, რომელიც საიტმა ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა, ბევრ სხვა გახმაურებულ პოლიტიკურ მოვლენას ჩრდილავს, თუმცა ზოგიერთისთვის შესაძლოა ძნელად დასაჯერებელი ან სულაც დაუჯერებელი აღმოჩნდეს. WikiLeaks-ის ინფორმაციით დედამიწას სხვა ცივილიზაციის წარმომადგენლები ესტუმრებიან. სკანდალური ინტერნეტ საიტი კვლევითი ცენტრის სეტის ასტრონომების აღმოჩენაზე წერს. მათი მტკიცებით დედამიწას უცხოპლანეტელთა გიგანტური ზომის სამი ხომალდი უახლოვდება. უცხო ცივილიზაციის წარმომადგენლებთან შეხვედრის ბედნიერება დედამიწელებს ორ თვეში ექნებათ. მეცნიერებმა ინფორმაცია საკუთარი დაკვირვებების საფუძველზე გამოაქვეყნეს. ასტრონომებმა კვლევებში ამერიკული სამხედრო სადაზვერვო კოსმოსური სისტემები გამოიყენეს. ამერიკულმა პრესამ ამ მოვლენებისათვის მოსახლეობის მორალური შემზადება უკვე დაიწყო. უცხოპლანეტელთა დედამიწაზე ჩამოსვლის მიზეზი თავისთავად უცნობია, ამიტომ პრესაში სხვადასხვა ვერსიები გაჩნდა. მაგალითისათვის ბრიტანულმა ტაბლოიდმა გარდიანმა გამოაქვეყნა სტატია სათაურით უცხოპლანეტელებმა შესაძლოა კაცობრიობა გაანადგურონ. გარდიანი წერს, რომ უცხოპლანეტელებს კაცობრიობისათვის ზიანის მიყენება აქვთ გადაწყვეტილი. ადამიანების ადვილად დამონებასაც შეძლებენ, რის შემდეგაც სავარაუდოდ დედამიწელებს საკვებად გამოიყენებენ და პლანეტაზე უცნობ დაავადებებს გაავრცელებენ. ეს ყველაფერი შესაძლოა საშინელი ომის საფუძველი გახდეს. თუმცა თუ კი ორი ცივილიზაციის წარმომადგენლებს შორის ურთიერთ-თანამშრომლობა შედგება, ტექნოლოგიების განვითარების კუთხით ადამიანებს მათგან დიდი გამოცდილების მიღება შეუძლიათ, წერს გარდიანი. სეტის ასტრონომების აღმოჩენას მსოფლიო ექსპერტებმა მეცნიერთა ერთი ჯგუფის ფანტაზიის ნაყოფი უწოდა. მათი თქმით, უცხოპლანეტელთა დედამიწაზე ჩამოსვლა, რომ სიმართლეს შეესაბამებოდეს, დოკუმენტები და ფოტოები აუცილებლად უმაღლეს დონეზე იქნებოდა გასაიდუმლოებული. ამ შემთხვევაში კი ისინი აუცილებლად ჩაუვარდებოდა ხელთ WikiLeaks-ს. ექსპერტების პასუხად სკანდალურმა ინტერნეტ საიტმაც აღარ დააყოვნა და უცხოპლანეტელების დედამიწასთან მოახლოების ფაქტი სულ რამდენიმე დღეში დაადასტურა. საიტზე გამოქვეყნებულ გასაიდუმლოებულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ უცხოპლანეტელ მზვერავთა შემოსვლა უკვე დაწყებულია. საბრძოლო კოსმოსური ხომალდები ალიასკაზე დააფიქსირეს. სამი უზარმაზარი ხომალდის ჩამოსვლა კი პირდაპირი შემოჭრა იქნება პლანეტაზე.